ევროპა წუწუნავს ტელემაყურებლებო, ეთერშია რაგბი ტივი და ეთერშია საქართველოს შიდა ჩემპიონატის დიდი 10-ის მეცხრე ტურის გათამაშება, სადაც ერთმანეთს ლელო და არესი დაუპირისპირდებიან. დღეს თქვენთვის ეთერში მე ლუკა კილასონია და ლაზარე ქარჩხაძე ვიმუშავებთ. მოგესალმები ძვირფასო ტელემაყურებლებო, გაგაცნობთ გუნდების შემადგენლობებს. დავიწყოთ მასპინძლებით დღევანდელი მატჩის. Lelos Arasensis პირველ ხაში დღეს გაიჯებიან Zuriko Urtashvili 1, 2 Tengiz Zamtaradze, 3 Nika Pataraya. Მეორე ხაში ერთმანეთ შეუწყვილდებიან 4 Archil Abesadze და 5 Giga Grigalashvili. 6 ნომერზე Beka Gelkhudze, 7 Sandro Mamamtavrishvili, 8 Beka Qoriauli. ნახევარდაცვის ცენტრში დღეს გიორგი მარგალიტაძე და გიორგი ასათიანი იქნებიან, შესაბამისად 9 და 10 ნომრები, 11 ნომერი ვაჟა მიქაძე. 12 გიორგი ჩიქოვანი, 13 გუნდისთავი ბექა მამუკაშვილი, 14 ნიკა ბაგაშვილი, 15 ირაკლი ყიასაშვილი. გუნდის მენეჯერი ოთარ პაქსაშვილი, ხოლო მთავარი მწვრთნელი მიშა სუჯაშვილი. ახლა კი სტუმრებსაც ჩამოვთვლით. ქუთაისის არესის გუნდი პირველი ხაზი, პირველი 2 და 3 გიგა გობახიძე, ზალცკი ფურიშვილი და შაქრო ლომსიანიძე, პაატა გალდავა ნომერი 4, იაგო ხილაძე დაიწყებს 5 ნომრად, მეორე ხაზელი ზურა ოდიკიძე ნომერი 6, მხლეტავი 7 ნომერი, გუნდის კაპიტანი ბექა ვარდანიძე, არსენ მაჩალაძე იქნება 8 ნომრის პოზიციაზე დღეს. გუგა მარგველაშვილი ნომერი 9, გიორგი თევდორაძე 10, ნიკა ძნელაძე და ლაშა ძნელაძე 11 და 12 ნომრები, ანდრო ახვლედიანი 13, 14 სოლომონ რაზმაძე, ცოტნე კვესელავა 15 ნომრად, ანუ ფულბეკად დაიწყებს. მენეჯერი გუნდის გიორგი ჩიხლაძე, მწვრთნელი სერგო ფრუიძე. საჯებს ჩამოთვალოთ, პაპუნა ჭიქაბერიძე იქნება მთავარი მსაჯი, გვერდზე დაეხმარებიან გელა ლემონჯავა და ნინო ელოშვილი. Საკმაოდ ქარიანი ამინდია დღეს დიღომშია ლელოს არასენსის სარაგბო ბაზაზე, სახში იღებენ სტუმრებს თბილისელი ბიჭები და ნახოთ როგორ წარიმართება, რამოდენიმე წამში უნდა გამოვიდნენ წესით. კი, ტურის ერთ-ერთი ცენტრალური მატჩია, რადგან ლელოს არასენსმა ძალიან მოუმატა, მით უმეტეს დაემატნენ სანაკრებო პაუზის შემდეგ ბიჭები ყოშავილომიდანაც შევსება მიიღეს. თავისი ვარესი კი წელს ფენომენალურ სვლაზეა, ამ წელს მეორე ადგილს იკავებს 28 ქული და 6 გამარჯვებით და დღეს თუ გამარჯვებას მოახერხებს ცხრილის სათავეშიც მოექცევა. ხოლო ლელოს ხუთი გამარჯვებით არის მე-6 ადგილზე 23 ქულით და თავისი ისიც გამარჯვების შემთხვევაში მკვეთრად გაიმჯობესებს მდგომარეობას და გადაინაცვლებს მე-3 ადგილზე. მით უმეტეს მის უშუალო კონკურენტებს უკვე ჩატარებული აქვთ მატჩები, გუშინ აია დამარცხდა ქუთაისში ხვამთან და ხვამის სასახელოს მიიღო და სხვადასხვაზე ორივე ძალიან კარგი თამაში გამოვიდა. გუშინ დელ თამაშებს გული ხვდა და ასევე გუშინ წინდერი, 3-3 ძალიან კარგი და დრამატული თამაში ვიხილეთ. ვანგარიშებიც რომ ნახოთ 24-21, 23-20, 17-18, სულ დაძაბული ბოლოთი. ესე გავდა ძალიან ნოემბრის ტესტების რამოდენიმე თამაშებს დაძაბულობით. კიდევ ერთი უკვე გუგუშინ გავიმეორეთ და დღესაც სიხარულით მოგახსენებთ, რომ ძალიან კარგი ამბავი გვაქვს რაგბის კავშირის და რაგბის ტივის უნდა მოუხადოთ მადლობა რაგბის კომაგებისთვის და არა მარტო რაგბის კომაგებისთვის, მთელი საქართველოსთვის. 9 დეკემბრიდან ჩვენს რაგბი ტივის ყოველ არხზე შეგვიძლიათ ექსკლუზიურად უყუროთ ჩემპიონატსა და ჩელენჯ თასის მატჩებს, სადაც 25-ზე მეტი ქართველი მორაგბე მონაწილეობს სხვადასხვა გუნდებში, რაც ძალიან ძალიან დიდი სიხარული და სასიამოვნო ამბავია ჩვენთვის ყველასთვის. ნამდვილად 9 დეკემბრიდან შეგვეძლება ამ თამაშების პირდაპირ ეთერში ყურება. ჩვენს ახალგაზრდა ვარსკვლავებს, ესე იგი, გავაგზავნებთ მათთვის თვალის მიდევნებას. შეს ყველაზე დიდი ტურნირები არის ალბათ საკლუბო რაგბიში, ალბათ კი არა, ესე არის და ოთვის ასიამოვნოა, როცა ესეთ საშუალებას გვაძლევს რაგბი ტივი და საქართველოს რაგბის კავშირი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. გუშინ გარდა დიდი 10-ის მეცხრე ტურის ორი თამაშისა გამართა ასევე საბოლოო მატჩები ნოემბრის ტესტებისა, სადაც უელსმა სახში ავსტრალია მიიღო, ხოლო ინგლისმა სახში სამხრეთ აფრიკა და ორივე ძალიან კარგი თამაში გამოვიდა, განსაკუთრებით უელსი და ავსტრალიის დაპირისპირება, რომელიც რაღაც კატასტროფულ დაძაბულობაში წარიმართა და ანგარიშიც ძალიან ახლო იყო, ბოლო წამებამდე იყო რაღაცა სასწაული დაძაბულობა და ერთმანეთი დახოცეს, შეიძლება ასე ვთქვათ. და შედარებით უფრო მარტივად გამოიმარჯვა გუშინ სამხრეთ აფრიკამ, ინგლისში ეწვია
ინგლის სამხრეთ აფრიკა და 27-13 დაამარცხა ბევრისთვის ხო გასაკვირად და თვითონ ეს წითელი ბარათიც კი კი მიიღეს რა მესამე თქმა უნდა უცეცო და არა მარტო ფეხში. ამით იყო გუშინდელის სამხრეთ აფრიკას და ინგლისის და სამხრეთ აფრიკის დაპირისპირება კარგი კიდევ იმით რომ ყველასთვის საყვარელი ნიაზ მამრიკიშვილი დაგვიბრუნდა და ნუ თქვა უნდა თქვით ერთი თამაში წაიყვანა კიდევ ერთ ძალიან დიდ ქართველ მორაგბესთან გია ლაბაძესთან ერთად ამასობაში გამოვიდნენ უკვე გუნდები მოედანზე საჯის მინიშნებას ელოდებიან და დაიწყება თამაში. გიორგი ასათიანი შეიყვანს ბურთს თამაში. ნახოთ, ნახოთ ნამდვილად ძალიან ისეთ დაძაბულ მატჩველით ორივე გუნდი შესანიშნავ ფორმაშია და კარგ რაგბის გვიჩვენებს ბოლო ტურებია. ნახოთ, ამ პაპუნაჭი ქაბერიძის სასტუმროს დაველოდებით და აი ჩასტვინეს და პირველი ნახევარიც დაიწყო. კე 22-ის მისადგომებთან დაიჭირეს არესელმა უკანახაზგებმა და ფეხით დააბრუნეს გიორგი ასათიანმა მიიღო და კლავ შორფეხს ურტყავს სიღრმეში მოახერხა და მოძებნაც არიელი ადგილი ვნახოთ ალბათ ახლა პირდაპირ აუტში გადავა ეს გიორგი თევდორაძეა საკმაოდ კარგად მოიგერია ბურთი და დიდი ადგილიც მოიგო ცენტრამდე ამოიტანა ბურთი თითქმის ცენტრამდე ამოიტანა გიორგი პირველი პინგ-პონგი გაითამაშეს პირველივე წუთებზე, რამდენჯერმე დაუბრუნეს ერთმანეთს და პირველი დერეფანი გვექნება მატჩი. ხო, ქარი როგორც ჩანს ეკრანიდან მარცხიდან მარჯვნივ უბერავს, უფრო პირველ ნახევარში უფრო ლელოს მიეხმარება. ხო, შვიდათ მოიგეს აქ პირველ ხტომელზე ლელოელებმა ბურთი იქვე დაარტყეს. მეორე ზონაში აგრძელებენ ხაზით თამაშს მორკინალები, კარგად მიეძლნენ, თუცა შვენიერი ბოჭვაც დაახვედრეს არესელებმა მარცხიმშლიან. ხაზი თამაშობს მაღალ სიჩქარეებში. გელხვიძემ შეინარჩუნა ეს ბურთი. ბურთი თავისუფალია და ხელთაზე ათამაშებს კლავ მორკინალებს. ნახოთ ახლა ალბათ სათიანზე გავა ბურთი, გძელდება აქ მშვენივრად, მშვენივრად. კარგად დახვდა იქ ბოჭაში სულ დაუდიდე, თუმცა კარგად მოიგო მაინც მეტრები. ლელოელმა პირველ ხაზზე და სიღრმეში უბრუნებს გიორგი მარგალიტაძე. საცხდებიან და აუტში განმუხტეს. არესელებმა სიტუაცია. ო, საინტერესო თამაშია, იგივე პოზიციიდან ეკნებათ ზუსტად დერეფანი. ბელოელებს ნახოთ ამჯერად რა შეცვლიან. აქ ვერ მოიგეს ბურთი. ლელოელებმა საკუთარ დერეფანში დაკარგეს, სიღრმეში დაუბრუნეს არესელებმა ბურთი, მაგრამ აქ დახვდა იარაკი ყიასაშვილია ეს თუ სწორად ხედავ შვენივრა წამოიღო გადაკვეთა ლელოს ხაზი 11-დან მისადგომთან არის ნახოთ შეინარჩუნა მე მგონი დაკარგეს აქ ლელოელმა ბურთი შვენივრად ითამაშეს არესელებმა თუმცა შემდეგ თავისუფლ მათაც წინ გადაუვარდათ და პირველი შერკინება გვექნება მატჩის მესამე წუთზე ნახოთ ხო აბა ახლა შერკინებაში მოუსინჯავენ ერთმანეთს ზალას თბილისელი და ქუთაისელი მორაგბეები კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საკმაოდ დიდი ქარია თან ვინც არის ტერიტორიულად ლელოს არასენსის სარაგბო ბაზად იღმის მასივში, რასაც განსაკუთრებით. თუმცა გარშემო კარგი დიდი მაღალი კორპუსები აქვს, ამიტომ ცოტა კიდე ეს აკავებს სავარაუდოდ უშველებელ ქარს. გიორგი მარგალიტაძე, ახალშეერთებული ნაკრებიდან ლელოს არასენს შალომში ცენტრო ამართავრიშვილიც კი შვენიერი შევსება მიიღეს ამ თამაშისთვის, რომელმაც სანდროს გავამახვილა ტურაღება ძალიან მაგრად ჩაატარა უოლსთან თამაში და ნიშნავად კი. და არა მარტო უოლსთან, ძალიან გამორჩეული იყო ამ ნოემბრის ტესტებზე. მაგრამ მალევე ხო განახლდება შავი ლომის მატჩები და კვლავ დაბრუნდებიან ისინი შავ ლომში. სანდრო მამამთავრიშვილთან ერთად აუცილებლად უნდა გამოვყოთ ბექა გელხვიძეც, რომელიც 20 წლამდელთა არა მარტო ასევე სამსაჯოსაც ეხმარებოდა, საჯოდა ჩვენთან, რადგან დიდ მადლობას მოუხდით აქედან. და წელს გამორჩეული სეზონი აქვს. კი, კარგი ახალგაზრდაა ძალიან და ისევ ვერ დგება და ჩავარდნენ არესელი მორაგბეები. პირველივე ჯერკინებაში დაჭარიდნენ ქუთაისლები. ჩავარდნაზე მიუთით აქ. თავანო საჭმა გვიჩვენებენ ლელოს სამწვრთნელო შტაბს. გადავიდნენ დერეფანში ლელოს მორაგბეები 22-მეტრიან ზონაში შევიდნენ და ნახოთ რა
გადაწყვეტილებას მიიღებენ, სრულ დერეფანს აყენებენ ჯერჯერობით. ტენგი ზამთარაძე მოაწვდის დერეფანში ბურთსკლავ. ნახოთ. და ბოლო კაცზე გეოხვიძე მოიგო ეს ბურთი ორი ხელით და მოლი ჩამოაყალიბეს. დაიძრა. ცირე წინსვლა არ უნდა დაარღვიონ ახლა. ერთიც მოუნაცვლეს და აქ მოიგო პირველი ლელო იქნება. გიორგი მარგალიტაძე ჩვენ მიერ ნახსენები, რომელმაც შვენივრად მოიპარა ბურთი მოლიდან მოწყდა და იპოვა იქ სივრცე, რაც შვენივრად გამოიყენა და მატჩის მეხუთე წუთზე ლელო გავიდა წინ, არ იქნება რთული გარდასახვაც, ახლოს არის ძელებთან, ძელებს შორის და ნახოთ ვინ შეასრულებს ამ გარდასახვას, საინტერესოა. კიასაშვილს უჭირავს ბურთი, გამოცდილს და ამ რაგბისტვისთვის და უკანა ხაზელი მორაგბისტვის ასაკში შესულს თავის მიუცემ უფლებას და ასევე ახსენებ, თუმცა ძალიან საშიში მოთამაშია, ძალიან კარგი ფეხი აქვს, სწრაფია, კარგი დამცველია, ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. კი, რა თქმა, გამოცდილებაზე მეტი, მე მგონი დიდაჭიერდება, ხო, ყველაზე ისე იგი გამოცდილი მოთამაშია და ძალიან სწრაფი, კარგი გადამწყვეტილებების მიმღები და მოკლედ საჭირო კაცია გუნდისთვის. ლეოს უკანახაში რამდენიმე კარგი დამტყმელი ყავს, ჩვენ გვინახავს გიორგი ასათიანის შესრულებული ჯარიმები და გაიტანა, როგორც თქვით, უკვე ირაკლი ყიასაშუმა და 7-0 ლელოს ასარგებლოს კვლავ შევაქოთ გიორგი მარგალიტაძე, რომელიც შვენივრად ითამაშა იმ მომენტში, აი კიდევ ერთხელ გამეორებით როგორ გამოართვა თენგიზ ამთარაძეს და დაამიწა ლელო. ნახოთ, რას დაუპირისპირებენ ახლა ქუთაისლები, მართებთ მათ მობილიზაცია. უკვე მოგახსენათ ლაზარემ, რომ საცხრილო ქულებში უკვე ხარები გადავიდა, პირველ რუსთავის ხარები 30 ქულით, თუმცა არეს იყო ამ მთლიანი დროის განმავლობაში პირველ ადგილზე. არეს ერთი თამაშით ნაკლები აქვს, დღეს თუ გამარჯვებას მიაღწიეს, მაშინ ისინი გადავლენ პირველ ადგილზე. დაუბრუნდეთ ისევ თამაშს. აქ არსენ მაჩალაძე მიიღო უკან დარტყმული ბურთი, თუმცა კარგი ბოჭვაც გაუკეთა ნიკა ბაგაშვილმა, მას მშვენივრად ჩახურეს ლელოელებმა. კვლავ ფეხით თამაშობენ ქუთაისლები და აქ ალალზე დაჭერილი ბურთი. ეხლა ეს წესით რომ შევახსენოთ ჩვენ თავს და მაყურებელსაც, ალალზე დაჭერა რას ნიშნავს? მიწაზე დაუცემლად თუ შენ საკუთარ 22 მეტრიან ზონაში ბურთი დაიჭირე, შეგიძლია დაიძახო, ნიშანი მისცემსაც რომ მე თამაშის გაჩერება თავისუფალი დარტყმა მირჩევნია. ოღონდ ერთი გამონაკლისია, ეს ბურთი არ უნდა აგითამაშდეს, სუფთად უნდა დაიჭირო და ამ შემთხვევაში გერგება თავისუფალი დარტყმა. ჰოპ შეძახილი არის ხოლმე. ჰოპ წესებით გვიწერია რომ ალალი ინგლისურად ნიშნავს რომ მარკ, ნიშანი ან რაღაცა მამაღლა უნდა დაიღრიალო, ოღონდ აი ეს არ უნდა იყოს რაღაცა მოწოდება ან ბილ სიტყვაობა, რა თქმა უნდა. დერეფანი აქ უკვე მოკლე დერეფანი დააყენეს სტუმრებმა და ზალცკი ფურიშვილი შეიძლება რომ სწორად შემოაგდოს ამ დერეფანში ბურთი. ქუთაისლების პირველი დერეფანია, ნახოთ ისინი როგორ გაირჩევიან ამ კომპონენტში. რამოდენიმე მომატყუებელი მანევრი, მაგრამ ბელხა კი ბატონო კარგად წაიკითხეს ეს ლელოელებმა და მოუგეს. და მშვენივრად შევიდა აქ, ეს სურიკო ურთაშვილი იყო, მშვენივრად გაიარა უპირატესობის ხაზი და დააფარეს აქ გიორგი ასათიანს, თუმცა შეინარჩუნეს ლელოელებმა ბურთი, გადავიდა რაგში თამაში. უყურადღებოდი თამაშეს თბილისელებმა, სიღრმეში გადაუტანეს ეს ყიასაშვილია, მარცხნივ გრძელდება შეტევა ვაჟა აბესაძე. კარგი კონტაქტი და შეინარჩუნა ეს ბურთი. გადაკვეთა ცენტრის ხაზი კოლ მარგალიტაძე, მორკინალები შეგვე სანდრო მამამთავრიშვილი, შვენივრად გაიარა მეტი. კარგად იმუშავა კონტაქტის არეშიც. აქ გრძელდება მორკინალები ჩეტევა მარჯვენ ახალ სიღრმეში და ასათიანი ფეხით თამაშობს სიღრმეში, კლავ მოახერხა და იპოვა იქ სივრცე. ნახოთ ახლა როგორ შე და ჯა თამაშგარეში იყვნენ თუ არ ვწდები არესის მორაგბეები და დაუბრუნებს ჯარი მას პაპონაჭიქაბერიძე სადღაც ცენტრიდან 7-5 მეტრში და ყიასაშვილისთვის ეს საკმაოდ ხელსაყრელი პოზიციაა დასარტყმელად გარებში. აგერ ახალგაზრდა მაყურებლებს კი გვიჩვენეს, რომლებიც არა დერეფანში აგდებს. კი, დერეფანში ურტყავს ასათიანი, საკმაოდ ძლიერი და ტანაც საკმაოდ ძალიან დიდი ადამიანია 10 ნომრისთვის.
ხოთ საპირისპირო ფლანგზე გადაიტანა, ეგ აეთქვა ქარის ფაქტორი გაითვალისწინა და არა თავისგან მოკლე მხარეს. ნახოთ აქ 22-სა და 10 მეტრიან შორის ექნებათ დაახლოებით ტერეფანი თბილისელებს. თენგი ზამთარაძე ბურთთან. ორი კაპორია ხელით უმა ორი მოიგეს. ხელით მოიგო, შეიკრა მოლი, თუმცა ჯერჯერობით და მოლის ჩაქცევის გამო ჯარიმის უპირატესობა მიიღეს მასპინძლებმა. იქვე ცენტრში დაარტყმევინეს საკმაოდ გუნდის თავი ბექა და ამოუვარდათ ეს სპორტი და დაუბრუნდებათ ჯარიმის უპირატესობა, სადაც ალბათ კიდე უფრო მიუახლდებიან. არ ან ვიცი, აბა ვნახოთ. კარში დაარტყავს, ნახოთ. თუმცა 100-იანმა აიღო ეს სპორტი და სავარაუდოდ ისევ დერეფანში გადააგდებენ. ძალიან თავდაჯერებულები არიან დღეს თბილისელები. 10 წუთი ამოიწურა ამასობაში პირველი ნახევრის დაწყებიდან. და უწია კიდის ხაზზე, როგორც ჩვენი ლეგენდარული და მოწონებული ზალ გიგინეიშვილი იტყოდა ხოლმე. შეგახსენებთ, რომ მთელი ჩვენი ტერმინები ქართული და რაგბის წესები მთლიანად ამ კაცის ნათარგმნი და შემოღებულია. მოიგო. ასეც დიდი მადლობა. უნდა გადავხადოთ. და დაკარგეს საკუთარ დერეფანში ბურთილელოელებმა და კონჩეტევაზე მოაქვთ ქუთაისელებს. ძალიან თამამა წამოვიდნენ. ისინი გადაკვეთეს კიდეც 22 ხაზზე, აგრძელებს წინსვლა 10 მეტრიან ხაზამდეც მივიდნენ. არესელები სიღრმეში ახო ფეხით გადავლენ ისინი მეტოქის ნახევარზე. ყიასაშვილი მშვენივრად დახვდა ამ ბურთს, ნახოთ ახლა. თვითონაც დიაგონალზე გრძელი დარტყმა, თუმცა ადგილზე არიან უკანა ხაზელები არესის. და ვიგერიებს გიორგი თევდორაძე პირდაპირ აუტში. დაახლოებით ცენტრის ხაზთან კი გადაიტანა და დაამშვიდა მოკლედ თამაშის ტემპი. კლავ აქ უკვე, აი ზუსტად ამ პოზიციიდან მესამე დერეფანი ექნებათ ლელოელებს. ნახოთ ამჯერად როგორ შეუტევენ ისინი, რას გადაწყვეტენ. გიძამთარაძე მიმღების პოზიციაზე დადგა სანდრო მამონთავრიშვილი და გელხვიძეზე მოიგეს ეს ბურთი, პირველ კაცზე აწიეს და საკმაოდ სწრაფად და ჩამოაყალიბეს მოლი, მცირე მოლი არის, მაგრამ აკონტროლებს ამ ბურთს სანდრო. განუნდა გადაჭრან. გაიტანეს ხაზზე და იქვე გააკეთეს მოკლე დარტყმა, უნდა შეინარჩუნონ ეს ბურთი გარეთ. გრძელდება ეს. გრიგალაშვილმა შეუტია საკმაოდ კარგად, რამოდენიმე მეტრი მოიგო, გაგრძელებას ეძლევს გიორგი მარგალიტაძე, ისევ ბორგინარაძე, კარგად ურქინა იქ როგორც იტყვიან. მარჯვნივ გრძელდება ბექა მამუკაშვილი, ფეხსაცურებს, ნახოთ აქ და ადგილზეა კვესელავა და გრძელი შორი დარტყმით შესანიშნავი ფეხი გამოუვიდა. თუ მოედანზე თუ დაეცა შენიერი 32-იანში და მე გადავიდა, მაშინ წესი და 50-22-ის დარტყმა უნდა. არა, ეთქვა პირდაპირ გადავიდა. ან ჯერ გარეთ დაეცა? მაგრამ გარეთ 50-ზე მოლიყო მაინც. 32-იან ზონაში იყო და პირდაპირ ეთქვა 22-ს. ძალიან კარგი დარტყმული გააკეთა ახლა ამ შემთხვევაში. არესის მორაგბემ და საკმაოდ დიდი მანძილით დახია უკან შეტევაში მყოფი ლელო. რაღაცა არ მოეწონა პაპუნაჭი ხაბერიძეს. ხო, არა, გადაამოწმეს მე მგონი 50-22-ზე და საბოლოოდ სწორ გადაწყვეტილებას შეჯერდნენ. პირველ კაცზე სწრაფად მოიგეს, ჯერჯერობით ძალიან კარგად აქვთ ნავარჯიშები, ნამუშევარი დერეფანი ლელოელებს. თენგი ზამთარაძე აკონტროლებს ამ ბურთს და ცოტა დააგვიანა აქ მოძრაობა გიორგი მარგალიტაძემ, მაგრამ ბურთი მაინც შეინარჩუნეს. არ დაჯარიმნენ ჩავარდნაზე, აქ დაჯარიმნენ თბილისელები, კარგი წნეხი შეუქმნეს ქუთაისელმა მორაგბებმა და მეტოქის 22 მეტრიანში მოიპოვეს ისეთ სახიფათო. ხო, ნუ მე მგონი მაქსიმალურ სიახლოვეს მიიყვანა ახლა გიორგი თევდორაძემ თავისი გუნდი თითქმის მაქსიმალურზე. წითელ ზონაში აქვთ მას დერეფანში ბურთის შემოგდების უფლება. ეს ზონაა, სადაც ამბობენ, რომ ქულის გარეშე არ უნდა გამოხვიდე გუნდი, როცა მსგავსი შესატევი
ყვაც და არ მიგაქვს, ნახოთ მოახერხებენ თუ არა ამას ქუთაისელებს, თუმცა ხშირად რთულია. Რა თქმა უნდა. კი. თუმცა ნუ მე რამდენიც უკვე მოთელილი წინადადებებია, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც გავიმეოროთ, რომ კარგად აგორებული მოვლის შეჩერება საკმაოდ რთულია წესების დაცვით. კარგად მოიგეს აქ ქუთაისელებმა, შეკრეს კიდეც მოვლი, გრძელდება. დაიწყო წინსვლა და კარგად, კარგად მიდიან წინ. აქ გადავიდა რაკში ინარჩუნებენ, ეს მნიშვნელოვანია, რომ და კარგონ აქ ბურთი უკან გამოუვარდათ. ნახოთ, არეულია ცოტა სიცოცხლე, მაგრამ ინარჩუნებენ არესელები. გადავლენ აიღე და მიეძალეზე შაქროლომსიანიძემ შეუტია აქ და გადაკვეთა 15-იანი ხაზი. ის 8 ნომერი არსენა ჩალაძეა, რომელიც კარგად ურქინა, მაგრამ 9 ნომერი მივიდა ბურთთან. გამარგულში ნახოთ. არიყო აქ წინ თამაში, როგორც თავარი საჯი ამბობს, გრძელდება და ძალიან ახლოს არიან უკვე და უპირატესობაც მიიღეს თამაშგარის. თამაშგარის კი აქ ალბათ გამოიყენებენ ბურთს ქუთაისლები ხაზზე. Და პატარა შეგორება, არა, ვერ დაადეს და დაუბრუნდება ჯარიმის უპირატესობა. ხო, როგორც გითხარით, ძნელია საკუთარ ველოს ჩათვლის მოედანში წესების დაცვის, ისე შენარჩუნება წესების, და გვერდიდან შეშვიდა თამაშგარის გამო დაჯარიმნენ ლელოს მორაგბეები, მე-16 წუთი იწურება ამასობაში. ნახოთ, წინა შემთხვევაში მშვენიერი მოვლი გამოუვიდათ. გაიარეს 15-ზე მეტი, უოდნა უფრო მოშორებით იყო ის ტერეფანი, ამჯერად როგორ გამოუვათ ეს ქუთაისლებს საინტერესოა. მოიგეს კვლავ ქუთაისლებმა, შეიკრა მოლი, ნახოთ, უნდა გამოეცალოს ფეხა ყორიაული, ასეც ხდება, დაიძრა, დაიძრა, რთული იქნება ეხლა ამის წესების დაცვით გაჩერება, თუმცა ჯერ ახერხებენ ამას ლისელები და მიიღეს კიდეც უპირატესობა არესელმა მოთამაშეებმა. აქ ბურთი უნდა თავისუფლონ და დაჯარიმდნენ. ეხლა ეს გაფრთხილება უნდა მისცეს პაპუნამ, კი, დროც გააჩერა, უკვე ორჯერ დაჯარიმდნენ ლელოელები და აი კაპიტანს იხმობს ბექა მამუკაშვილს და ეტყვის, რომ დროის მოკლე პერიოდში ხედავთ ორნიკე ბუბუტეიშვილს, როგორ რჩევა დარეგებებს აძლევს თავის გუნდს. პაპუნა ჭიქაბერიძე თავარი მსაჯი თქვენს ტელეეკრანებზე, ნახოთ. არესის მორაგბეები ისევ დერეფანში ურტყავენ, ჯიუტად აგრძელებენ, სწორიც არის, იმიტომ რომ ჯერჯერობით დიდ უპირატესობას ფლობენ პრინციპში, თან კუთხეც მახვილია. ეხა თუ დააჯარიმეს, სავარაუდოდ ყვითელი ბარათის გამოყენება მოუწევს პაპუნას. გუშინ თუ დააკვირდით ავსტრალიისა და უელსისა და ავსტრალიის დაპირისპირებაში ძალიან ბევრჯერ მოუწია აი ესეთი დარღვევების გამო მინდურის მსაჯს ბარათების გამოყენება. ჩამოაყალიბეს მოლი და დააძრეს წინ, დააძრეს ივრათ მიდიან ჯერჯერობით წინ, ნახოთ აქ დაცვით ლელო თავს, მაგრამ ლელო და ლელოც გაიტანეს, ნახოთ ვინადგება. თვით აქ ყოველთვის რთულია რომ გაარჩიო. მე მგონი ულოცავენ თუ არ ვწდები. კაპ გუნდის თავს ბექა ვარდანიძე ყოფილა ლელოს ავტორი. 5-ით 7-ით 5 უფრო სწორედ არესმა ორკლამდე შეამცირა სხვაობა. ვერ ვიტყვით რომ ძალიან კატასტროფულად რთული პოზიციაა გარდასახვის დასარტყმელად, მაგრამ ქარია არ დაგვაიწყდეს და ვნახოთ ახლა როგორ შეასრულებენ არესის მორაგბეები, კერძოდ გიორგი თევდორაძე ამ გარდასახვას. თან მიმდევრულად შეუტიეს არესელებმა ჯიუტად. ჩაცვიდნენ იქ დერეფანს 15-ის 15-იანში, ზედიზედ 3-ჯერ მშვენივრად ჩამოაყალიბეს მოლით 3-ვე 20-ზე და ლოგიკური დასასრულიც მიიღეს 5 ქულა ჯერჯერობით და ნახოთ რა სიცავს ახლა. მე მგონი გაუწოდა ეს დარტყმა გიორგი თევდორაძე 7-ით 5 დიუმის არაგბობაზაზე მშვენიერ მაჩვადევნებს თვალს ბოლო ტურია. მართლაც ყველა თამაში ერთმანეთზე უკეთესი გამოვიდა და ნახოთ იმედია ესე გაგრძელდება. ცოტა არის შერკინება ტექნიკური წუნიც თითქმის არ ყოფილა და კი, საკმაოდ აქტიური თამაშია. ტემპიც მაღალია, აი განმეორებით ეს მოლი. ოღონდ ის მნიშვნელოვანია რომ ბოლო მოთამაშეს კონდეს ხოლმე მოლის
ბურთი ყო ეს ითვლება კარგ მოლად და აქ როგორც ჩანს დაირტყა საწყისი ბურთი და შემდეგ ფეხით დაუბრუნეს არესელებმა კონცენტრის სიახლოვეს იქნება თბილისელების ბურთი თენგიზ ამთარაძე მოაწვდის დღეს ძალიან სტაბილური დერეფანი აქვს როგორც უკვე აღვნიშნეთ კი ყველა დერეფანი საკუთარ მაგონდმა ყველა მოიგო თუ არ ვწდები მოიგეს ორი ხელით გელხვიძემ სწრაფად გაიტანეს ეს ბურთი ხაზზე და იქვე ძალიან კარგი ჩვენი ვრაჩევი და იქ სივრცეში მაღალ ტემპში მარგალიტაძე მარცხივ ათამაშებს ხაზის მოთამაშეებს ბექამამუკაშვილი ყიასაშვილი მშვენივრად ხარზეო ფაზე ნახოთ გრძელდება ისე გარბიშული ყიასაშვილი ცერათ რომ ცოტა რთული დასაჭერი მეჩვენება ყოველ შემთხვევაში ტელეეკრანებიდან ვაჟა ბისაძე ისიც მშვენივრად მივიდა ახალგაზრდა მოთამაშე გრიგალაშვილი გრძელდება მაღალ ტემპში ლელოულთა შეტევა დიდი ტერიტორიული უპირატესობაც მოიპოვეს ჩიქო ასათიანმა ათამაშა იქ თენგიზ ამთარაძე ახლოსში და არტყმევინა ნახოთ ეხლა აწუხებენ ქუთაისლები რაკში თუმცა გრძელდება კვლავ გრიგალაშვილი ზედიზედ რამდენიმე დარტყმა განახორციელა მან და დაჯარიმდნენ აქ არისელები უპირატესობით თამაშობენ ახლა გამოიყენებენ ალბათ ეს დამუპირატესობას და ხაზზე გაშლიან კი ასეც იქცევიან მამამ თავრიშვილი მივიდა კვლავ გადაკვეთა უპირატესობის ხაზი მოიგო 10 დემეტრი მაგრამ იარა იქ და ეს ნიკა პატარაია არის ნახოთ ახლა დაუბრუნდებათ სწორედ ის ემოცხნელებული უპირატესობა ლელოელებს კარის პირდაპირ არის ეს ჯარიმაც და ნახოთ საინტერესო რა გადაწყვეტილებას მიიღებენ. ხო, პაპონა ჭიქაბერიძე ესაუბრება არესელების გუნდის თავს და გაფრთხილებას აძლევს, მე მგონი რომ ჯარიმებს ცოტა მიხედეთო. სამწუხაროდ ამ თამაშზე საჯისხმა ეთერში არ შემოგვდის, ამიტომ ზუსტად ვერ გეტყვით რა ეუბნება, მაგრამ ვარაუდით გაფრთხილება კი, ცეთიცეთ რამდენიმე ჯერ. ისკი სხვადასხვა სახის გაფრთხილება არსებობს მოგეხსენებათ. აი ახლა უკვე კარში მიუთითეს, ნახოთ ირაკლი ყიასაშვილი ამ დარტყმას თვითონ შეასრულებს მე მგონი. გაფრთხილებებს რაც შეეხება, ორი სახის გაფრთხილება, რომ ცოტა ჯარიმებმა იმატა და შემდეგ დარტყმას შეიძლება მოყვეს ყვითელი ბარათი, ან მეორე შემდეგ დარტყმას მოყვება ყვითელი ბარათი. აი ესეთი ორი სხვადასხვა წინადადება, რაც იმის ლავირების საშუალებას აძლევს საშუალო თუ გააფრთხილე გუნდი და რაღაცა 7 წუთის შემდეგ აიღეს ისევე ეს ჯარიმა შეიძლება დაინდოს და არ მისცეს ბარათი ან პირიქით. ხო. კვლავ ირაკლი ყიასაშვილია ბურთთან ნახოთ მისთვის მარტივი ჯარიმა არის და ზუსტია ირაკლი 10-ით 5 დაწინაურდა. მასპინძელი მხარე. აი აი შემცივნებული ხელსაც გიქნევენ მაყურებელი იქ. ყველა ეს ჩაფუთნული იყო, ესე იგი მაყურებელს უფრო ცივა რა თქმა უნდა ვიდრე მოთამაშეებს ისინი ხურდებიან მოთამაშეებს და საჯებს უფრო სწორად. კარგად წნეხში კარგად მოაყოლეს ახლა აქ არის მორაგვემა 22-იან ზონაში არიან შიგნით ლელოს მოთამაშეები და აქედან პირდაპირ შეუვლიათ დერეფანში გადავიდნენ ასათიანმა მიიღო უხერხულად ეს ბურთი და წნეხში კლაც სასაულად კარგი დარტყმა არ გამოუვიდა, მაგრამ რაღაცა მონაკვეთი მაინც ამოწია ზევით საკუთარი გუნდი. 23 წუთი მიმდინარეობს 22 მეტრიდან სადაც წვეტილ 10 მეტრიდან ხას შორის ქუთაისელები შემოაგდებენ დერეფანში ბურთს. ან მოაწოდეს ქუთაისლებმა ბურთი, თუმცა აქ მოიგო ორი ხელით ბექა ყორიაუმა და უტევს კიდეც მოუგეს მეორედ მოიგეს უკვე მეტოქის დერეფანი ლელოელებმა აქ მარგალიტაძეს არც თუ ისე კარგი დაფარება იყო და იმიტომ და ხელ უტევენ არესის მორაგბეები სადრო ახლედიანმა ვერ გადაალახა ოპერაციის ხაზი მაგრამ შეინარჩუნა ბურთი რაც კარგია აქ მორკინალები ბურთაობენ სწრაფად უნდა გაიტანონ ახლა არესის მორაგბეებმა მეტნი იყვნენ ეს მათი 15 ნომერია, ცოტნე კვესილოა, მშვენივრათი არა მან რამდენიმე მეტრი. მურკინალები უტევენ მაღალ ტემპში, ნახოთ ახლა, ალბათ ფეხს მომზადებენ და აი გიორგი თევდორაძე მოედანში დატოვებს ეს თვითონ შეტანილი იყო ეს ფურთი.
მიიღო 100-იანმა, ვნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს. ხიქონ წამოვიდა, გაჭრა ხაზი კარგად. ჩვენი რა გაჭრა ხაზი ამოვიდა. გელხვიძე მიიღო ეს ბურთი, თვითონაც წინ მიიწევს, თუმცა მარტოა და უნდა მიიღო. შვენიერია აქ ლუკა გელხვიძე წყინვალეთი არა. 22 მეტრიანზე არიან, ყიასაშვილი ჩაერთო აქ, გადააწოდა ჩიქოვანს და თული იქნება. აბა მეტობას თუ გამოიყენებენ. ბრავო, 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 აქ ლელოს უკანა ხაზმა შვენივრად გამოიყენა ის ტერიტორიული სივრცე, რაც მისცეს ქუთაისლებმა და ვაჟა მიქაძე გატანილი ლელოს ავტორი ისიც ლელოს სკოლის აღზრდილი არის და წელს გადავიდა უკვე მამაკაცთა ჩემპიონატში, შარშან ჯერ კიდე ჭაბუკთა ლიგაში ირჯებოდა. და მარტივი გარდასახვა იქნება ძალიან შესასრულებლად ირაკლი ყიასაშვილს და სავარაუდოდ კიდე უფრო გაზრდის უპირატესობას აქ გვიჩვენებენ. სანდრო ქოიავას. ძირძველი ლელოელი, ლელოს აზრდელი მორაგბე, მე ერთი სახასიათო პერსონაჟი ქართულ რა უნდა ძალიან კეთილი და მომღიმარი პიროვნება და ძალიან კარგი მორაგბე. დღეს აკლია ის ბათუმის რიგებს იცავდა შაშანდელი სეზონი, როდესაც ჩემპიონები გახდნენ, მე ისევ დაუბრუნდა საკუთარ გუნდს. ეს გარდასახვაც ზუსტად შეასრულა ირაკლი ყიასაშვილმა და უკვე 12 კულიანი სხვაობით გავიდა წინ ლელო, 26-ე წუთი დაიწყო. განმეორებით ეს მომენტი აქ ყიასაშვილმა კარგად ათამაშა, იქ სივრცეში გიორგი ჩიქოვანი გააგრძელა მამუკაშვილმა და დააგურგვინა ეს კარგი შეტევა ვაჟა მიქაძემ. მიულოცოთ, მიულოცოთ მას. ეს ლელო და შეიყვანეს ბურთი ქუთაისელებმა, კლავ 22 მეტრიანთან იღებენ. ამთავრიშვილმა მიიღო ეს ბურთი და შეინარჩუნა იქვე აღარ გარისკა და ფეხით გავლენ სავარაუდოდ ლელოს ბიჭები აქედან. თვითონ დაარტყა გიორგი მარგალიტაძემ დიაგონალზე და საკმაოდ კარგად თან, საკმაოდ კარგად თითმის ცენტრამდე ამოვიდა და დერეფანში ისევ ქუთაისელები მოაწყვიან ბურთს. კარგი თამაში მიდის, არ არის ბევრი სასტვენი, შერკინებები ძალიან ცოტა, უხეშობა არ არის. ხო. ნახოთ, ეხლა უკვე ჯერი არესელებზე არის, მათ მართებთ, რომ ეხლა მეტი ძალღონი შეუტიან, იმიტომ რომ უკვე ჩამორჩენა ისეთი არის, ორი ლელო ჭირდებათ, რომ აღმოფხვრან. აქ ხაზი თამაშობენ, გაითამაშეს კომბინაცია მარჯვენა ფლანგზე, იპოვეს კიდე სივრცე, გადაკვეთეს ლელ ცენტრის ხაზი და მე მიიღეს აქ ბურთი კარგად. ლელოს კი არა და არესის მორაგბეებმა და ხელდახელ უტევენ ლელოელები. კარგი ბოჭვა. კი, კარგად შებოჭა ამ სპორტის კიფურიშუმა და არმისა საშუალება ხაზის გაჭრისა და კი ისევ ძალიან აქტიურად ითამაშა ამ ბოლო ეპიზოდში ზალმა. ეხლა კარგად იარა. იკა პატარა იამ გაიარა რამდენიმე მეტრი და კლავ ფეხით. არა, კარგი ისეთი ცრუ. და აქ შვენივრად გაჭრა მამამ თავრიშვილმა, წყინვალეა, გადაკვეთა მეტოქის 10 მეტრიანი ზონა. სტრაფა თამაშობენ კლავ მორკინალები, გრიგალაშვილი მივიდა მანაც იარა რამდენიმე მეტრი და ჩაუსნენ კარგად. აქ არესის მორაგბეები, თუ არ ვცდები, ზურავდიკიძემ მოიპოვა ჯილდოთ ეს ჯარიმა. შვენივრად თამაშეს აქ არის მომკლედავებმა და მოიპოვეს ეს ბურთი. ხო, კარგი კონტრშეტევა იყო ეს ლელოელების ფეხის დარტყმის შემდეგ, თუმცა მოახერხეს არესელებმა თავის დაცვა და გადავიდა უკვე კიდეზე გიორგი თევდორაძე, სადაც მეტოქის 10 მეტრიან ზონაში ეკნებათ კლავ დერეფანი. ზალთ ქიფურიშვილი შეეცდება, რომ სწორად მოაწოდოს ის. წინა შემთხვევაშიც ცოტა დაბნეულად ითამაშეს არესელმა ხაზის მოთამაშეებმა. ამჯერად ნახოთ რა კომბინაციას, ტაქტიკას შეთავაზებენ მეტოქეს. და კლავ არასტაბილური არის მათი დერეფანი, თუმცა ლელო ბატა გალდავა არის. შვენივრად შებოჭა იქ ბოლო მომენტში ნიკა ბაგაშვილმა და გაძრდელი გადაცემა, ვაიმე რა ბურთი გაუვარდათ აქ არესელებს. ძალიან დასანარჩი შეხება და სანახაობრივი ლელო იქნებოდა.
აქ რამდენიმე არ და მომენტი. გადაცემა რა კარგად დაინახე ახლა აქ ერთმანეთი კარგად დაინახეს და გრძელი გადაცემა ძალიან კარგი იყო მე თუ მკითხავ უბრალოდ ვეღარ მიიღეს იქ უკანა ხაზელები მაგრამ შვენივრად ჯერ პარატა გაღდავ ამ შვენივრად იპოვა ის სივრცე რაც ჩაუვარდა ბურთი ხელსაყრელ მომენტში და შემდეგ ძალიან გონება მახვილი გადაცემა ჩაიფიქრა ერთ-ერთ მარესელმა თუმცა იქ უკანა ხაზელმა ვეღარ მოახერხა ბურთის დამუშავება და წინ გაუვარდათ თუმცა ტერიტორიული უპირატესობა მაინც არესელების არის და აქ შესაბამისად ხის შემთხვევაში შეიძლება პრობლემა შეუქმნან კი ბატონო შერკინება და ნუ შერკინება კი ვიცით როგორი ამოუცნობი ობიექტია და დიდაჩი ხო ძალიან ესეთი რთული კომპონენტი არის ხოლმე განსასჭირლად ნახოთ ამჯერად თუმცა დღეს ძალიან სტაბილური არის სწრაფად გამოიტანეს ლელუელებმა ეს ბურთი შერკინებიდან და უნდა შეინარჩუნონ და აქედან ფეხით უნდა გავიდნენ გიორგი მარგალიტაძე მე მგონი 100-იანს გადააწოდებს ბურთს კი ასეთება და ამ უკანასკნელმა მაღალი და შორი დაარტყა ძალიან კარგი დარტყა გამოვიდა საკუთარი ჩათვლის მოედნიდან 10 მეტრიდან წვეტილ ხაზამდე ამოიყვანა გუნდი 30-ე წუთი იწურება ამასობაში და ქორწების შეცვლა მზადდება ნახოთ აშა ხურცილავა ემზადება როგორც ვითითებული აქვს 22 ნომრის შემოსასვლელად და ვის შეცვლის ოღონდ თვითონ სტრამა არავის მიუღია ну, заинтересован, нахо даулдот. Ара, укацрават. Да клицхадзе. Хадзе ყოფილა. Думда ჯერ შეუტევენ არესელები 6 ღრმეში ჩაერთო 10 ნომერი ათამაშა არსენ მაჩალაძე, რომელიც კარგად შევიდა კონტაქტში და 10 მეტრიდან თან შეინარჩუნა რაკში ბურთი, ეს გუნდის თავი არის, მიეძავა ისიც. ნარჩუნებენ ბურთს დაისლები, თუმცა არ აქვთ რაღაც ხელშესახები წინსვლა და ფეხით გადადის ცოტნე კვესელავა და თუ არ დატოვებს მოედანს. კარგი დარტყმები გამოუვიდა, მაინც ამას თუ დაამიწებს ირაკლი, მაშინ ლელოს ხაზიდან განახლება ექნებათ. ესეც ახალშეცვლილი კვესელიძე მეტი გავიდა, მაგრამ ბევრისთვის მაინც და კარგი წესია მე თუ მკითხავ ფეხის დამტყველებს მეტი мотиваცია უჩნდებათ რომ უბრალოდ სწორად ითამაშონ. აი, ზემოთ ხსენებული შეცვლა ნახოთ ვინ დატოვებს მოედანს. აი, ხედავთ ექიმთან ერთად გადის რაღაც მიკროტრავმა აქვს. ერთ-ერთ ქუთაისელ მორაგვეს თუცები სოლომონ რაზმაძე არის ეს 14 ნომერი. კი. ასათიანმა შორი დარტყმული დაარტყა ცენტრამდე ამოიტანა ეს ბურთი ფეხით და ახლა ვნახოთ რა გიორგი თევდორაძეს არ ეკნი რომელიც კარისკენ გაგზავნა მაგრამ უზუსტოდ და ახლა კიდე უკვე 22 მეტრიანი დარტყმა დაინიშნება თამამი გადაწყვეტილება მიიღო თევდორაძემ და არც თუ ისე დიდი გაათამაშეს ეს 22 მეტრიანი დარტყმა ლელოს მორაგბეებმა და ხელდაბრა წამოიღეს მამუკაშვილი შვენივრა წავიდა იარა რამდენიმე მეტრი კარგად იარა ცენტრისა და 10 მეტრიან შორის არიან ლელოელები იქ სიღრმეში გადააწოდა ასათიანმა ყიასაშულს ჩიქოვანმა აჩქარა ნახოთ მიქაძემაც მშვენივრად იარა კვლავ გადალახეს ცენტრის ხაზი ინარჩუნებენ ბურთს რაკში გიზამთარაძე ისევ სიღრმიდან ყიასაშული ჩაერთო გარეთ სწრაფად ათამაშებენ მამამთავრიშულს ყოველთვის სახიფათოა ის ბურთით აქ მოიცილა ერთი მეტოქე ააგდელებს შვენივრად გას ფეხზე ეს ბიჭი ძალიან მომატებული აქვს მას ფიზიკურად ამ სეზონში რაც შეიმჩნევა მის ყველა ჩართვაში შეტევაში აქ ნახოთ ვინ მოიგებს ამ საჰაერო დუელს და საბოლოო ჯამში ჩაუვარდა ეს ბურთი ხელში პაატა გალდავას და კარგად დადგა ფეხზე ეს ახალგაზრდა კაციც დელდება ცოფურიშვილი ეცალება შეინარჩუნეს რაკში ბურთი მოკლე ფრთაზე გადაწყვეტა შეიძლება აქ მარგალიტაძის ძალიან საინტერესო თამაში თავით გააკეთა უკან გადაცემა ყიასაშვილი თამამად მიდის თავის 5 მეტრიანიდან კონჩეტევაზე მიქაძე არის რომელიც უკვე ფეხს უბრუნებს ქუთაისლებს და ძალიან კარგადაც ბრავო ვაჟა მიქაძეს შესანიშნავი დარტყმა გამოუვიდა და
დიდი ტერიტორიული უპირატესობაც მოუპოვა თავის გუნდს. განმეორებით გვიჩვენებენ ეპიზოდს. აი აქ ძალიან საინტერესო გადაცემა გიორგი მარგალიტაძე შესრულებით, სადაც თავური კი. პარალელურად მიდის მსოფლიო ჩემპიონატიც და ეთქვა. ნახოთ აქ ტერეფანში კლავს აი მეძორია. კარგი ტერეფანია, ორივე გუნდს ამ. ხილვაძე მოიგო ეს ფურთი ორი ხელით აქ მორკინალები უტევენ ცენტრში გააკეთეს დარტყმა ალბათ ფეხს დაუბრუნებენ და თევდორაძე მაღალ აბრაგანს წევს. ნახოთ. აქ ტექნიკური წუნი ჩიქოვანისა, თუმცა ფეხით თამაშობს ეს ზურაო დიკიძე იყო თუ სწორა დავინახე და ეხლა კარგ წმეხს თუ შეუქმნია სახიფათო არის ეს ელოლებისთვის. თუმცა აქ 7-ით თამაშა ყია საშუმა და განმუხტა სიტუაცია. განმეორებით გვიჩვენებენ რომ მოძრაობაზე ესე იგი დაიჭირეს ან ვერი მოძრავა კარგად ჩიქოვანს უკან მოძრაობის დროს მოუწია ბურთის დაჭერა. რაც გაუჭირდა საბოლოო ჯამი კი მოწინააღმდეგის ნახევარზე ქუთაისელები აგდებენ დერეფანში ბურთს. ნახოთ, აბა ცკიპურიშვილის შემოგდება. ამჯერად გელხვიძე მოახერხა. მეორე ჯერ მოუგო მეგელხვიძემ ეს მოწინააღმდეგეს დერეფანი და ვაჟამი ქაძე მოკლესზე შეუტია, შეინარჩუნეს ეს ბურთი შავებში ოპმან ლელოელებმა და საკუთარი მოედინან ჯერჯერობით ხელით უტევენ. ამ ამთავრიშვილი კლავ და დაჯარინდნენ აქ არის ის გადაგორებისები. ხო, უნდა გაეცალო ბოჭვის შემდეგ, ბოჭვის არის, უნდა გადაგორდეს ბოჭავი და მიცეს საკუთარ თანაგუნდელებსაც და მეტოქე გუნდსაც დაცვის და ბურთის მოპოვების საშუალება. და კლავ ლელოელებს ექნებათ შესატევი საშუალება. ნახოთ როგორ მოახერხებს ასათიანი კიდეზე გადატანას ბურთის. 36 წუთი მიიწურა ჩვენ საათზე, 4 წუთი არის გაჩერება. თუმცა წესით ზუსტი უნდა იყოს გაჩერება თითქმის არ ყოფილა თამაშზე, არანაირი, ამიტომ წესითა და რიგით. აი აქ კიდევ ძალიან შემოუტია ეხა კარმა მე მგონი. კი, აი ფოთლებისა და თმის ხარჯზე ვამჩნევთ რომ და ხეების უკანა ფონზე ძალიან დაუბერა კარმა, ვერ გამოუვიდა კარგი დარტყმა მის გამო გიორგი ასათიანს და თვითონ იქვე შემოაგდებენ ლელოელები ამ ბურთს, მოიგეს ორი ხელით კლავის მცირე მოლი, რომელიც მიიწევს წინ ზამთარაძე არის ბურთთან. აქ წესების დაცვით თამაშობს ჯერჯერობით. კი, კარგად ითამაშა ეხლა აქ პარტა გავდავამ და თავისუფალი დარტყმა მოუტანა თავის გუნდს. ხო, ჩაგ პარტა გავდავას იქ შენივრად დაშალო მეტოქის მოლი, თუმცა აქ სწრაფად გაათამაშეს ქუთაისლებმა. ნახოთ, მაღალ ტემპში თევდორაძე ათამაშებს ხაზის მოთამაშეებს. შვენივრად შევიდა იქ კონტაქტში, ორ მეტოქეზე მივიდა ძნელაძე. ნახოთ, კვლავ თევდორაძისგან მაღალ ტემპში უტევენ მორკინალები. შიგნით შებრუნებული პასი შეუტია იქ ახლა ტექნიკურად ითამაშა აქ მარგულაშვილმა. თევდორაძე კვლავ გადააწოდა ძნელაძეს, თუმცა ვერ გადაკვეთა მან უპირატესობის ხაზი. ნახოთ ახლა რას იზამენ და აქ დაუვარდა და იქნება შერკინება ისევ თვითონ მიიღეს ეს პურტი წინ თამაშის შემდეგ 78 წუთი ცენტრთან სადღაც შერკინებაში შეაგდებენ ბურთს ლელოს მორაგბეები. აი განმეორებით ეს მომენტი რამდენიმე ფაზა აკინძეს არესელებმა, თუმცა ვერ მოიპოვეს ისეთი ხელშესაღები წინსვლა და ბოლოს ეს ტექნიკური წუნით დამთავრდა. ლელოს შერკინება იქნება ცენტრის სიახლოვეს. დადგება, ეხლა მოიწყობა შერკინება მარგალიტაძე არის ბურთით. სასიამოვნოა რომ ძალიან კარგად წავიდა შერკინებები, სწრაფად გააქვთ, არ მიაქვს ძალიან დიდი დრო და არ მიდის ხშირი გადაწყობები. დღეს გარდა ამ მატჩისა კიდევ ერთი ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი ორივე გუნდისთვის. რაგბი პლატოზე აკადემია დაუხვდება ლოკომოტივს, აუთსაიდერების ცხრილს ბოლში მყოფი გუნდების დაპირისპირება და ორივეს ჰაერივით ესაჭიროება ეს გამარჯვება. ორივე გუნდი დარაზმული არის და გირჩევთ
აუცილებლად თუ თვალი მიადევნოთ რაგბი ტივის ეთერში 14 საათზე დაიწყება ეს მატჩი რაგბი პლატოზე. აქ კი 16-ზე უფრო სწორად, ხო? და 16 საათზე, დიახ, 16 საათზე დაიწყება ეს მატჩი. აქ კი ლელოელების დერეფანი იქნება. 22-იანსა და 11-იანს შორის ტენკი ზამთარაძე ბურთთან. მოიგო ყორიაუმა ორი ხელით ბურთი, შეიკრა მოლი და დაიძრა, ჯერჯერობით კარგად მიდიან წინ თბილისელები, ვნახოთ ახლა როგორ მოახერხებენ ხერძის მონაცვლებას და გაგრძელებას ამ შეტევის და თუმცა გაჭრეს შუაში მოლი და რა თქმა უნდა, ისევ კარგად ითამაშეს დაცვაში აქ არესის მორაგბეებმა. ძალიან მაგრად მუშაობს მათი მეორე ხაზი, ძირითადად მეორე ხაზელების პრეროგატივა მოლის დაშლა მეტოქის და უკვე მეორედ დავინახეთ ზედიზეთ რომ გადაჭრეს და დაუშალეს მოლი. აქ თეოდორაძე სწრაფად დაარტყა ფეხი, დაინახა იქ დიდი სივრცე და მე მგონი ძალიან ჭკვიანური გარკვეულობა ყოჩა გიორგის, ესე იგი კარგად უყურებს მოედანზე რა ხდება და ვის არ აქვს ადგილი აღებული. აუზით ვის არ გებლოთ და ასევე ისევ უნდა შეგახსენოთ რომ ისევ ძალიან კარგი ამბავი საქართველოს რაგბის კავშირის და რაგბი TV-ს უნდა გადაუხადოთ მადლობა რომ 9 დეკემბრიდან ჩვენს არხზე რაგბი TV-ზე ექსკლუზიურად შეგვიძლია უყუროთ ჩემპიონატსა და ჩელენჯსის მატჩებს სადაც 25-ზე მეტი ქართველი მორაგბე თამაშობს სხვადასხვა გუნდში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ 9 დეკემბრიდან დაიწყება პირდაპირი ეთერი სადაც ჩვენ საყვარელ მორაგბეებს შვილებს ძმებს და ასე შემდეგ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მივადევნოთ თავს და არა მარტო მორაგბეებს ნიკა ამაშუკელიც მიიღებს ბევრ თამაში მონაწილეობას და ამასაც შევხედავთ. დამთავრდა მე მგონი. ჯერ ვერ დამთავრდა, არასწორად შემოაგდეს და ამიტომ უნდა დაამთავრებინოს ეპიზოდი პაპუნაჭი ხაბერიძემ. უნდა გახდეს ბურთი რომ შეცვლოს ტაიმის დამთავრება მთავარმა მსაჯმა. აქ მარგალიტაძეს ეკონა რომ სწორად იყო მოწოდებული, სწორედ ამიტომ გადაიტანა აუჩი, თუმცა სხვანაირად განსაჯა ეპიზოდი. ნახოთ აქ შეკინება მოითხოვეს არესელებმა, საინტერესო არის. რას. ხო, ტაიმის მიწურულს ექიმიო, ექიმის ნიშანი მისცა პაპუნაჭი ხაბერიძემ, ვიღაცას პატარა მიკრო ტრავმა აქვს მე მგონი. ნიკა პატარაია მიემართებოდა იმასთან არჩი ლაბესაძესთან ერთად ექიმის მხარეს. არა. ზურაუ ტიკიძე. ზურაუ ტიკიძე საუბრება უბრალოდ სამედიცინო პერსონალს. პატარა სისხლი წამოსულია ცხვირიდან. კლიყია საშვილი ჩვენს ტელეეკრანებზე, ნახოთ ახლა განახლდება მატჩი ბოლო შეტევა არის პირველ ტაიმში და ძალიან კარგი შანსი მიეცათ არესელებს. მეტოქის 22-იანში აქვთ შერკინება, ნახოთ 22-იან ხაზზე აქვთ შერკინება, ნახოთ გამოსაყენებელი არის ნამდვილად. ბევრი მსგავსი შანსი ჰქონდათ არესელებს ამ ტაიმში, თუმცა ჯერჯერობით ლელო ინარჩუნებს უპირატესობას. ნახოთ გუგა მარგველაშვილი და ადრე მიაწვნენ რა თქმა უნდა ლელოს მორაგბეები და თავისუფალი დარტყმა მიიღეს, სავარაუდოდ ისევ შერკინებას მოითხოვენ. კი ბატონო. ნახოთ ამჯერად როგორ მოახერხებენ ლელოელები თავდაცვას, აი გვიჩვენებენ ნამდვილად ადრე გადავიდნენ. ადრე გადავიდა პირველ ხელზე, ხო ეს არის ჯება ჯარიმით, მხოლოდ და მხოლოდ თავისუფალი გაფრთხილებით და ამ შემთხვევაში გაქვს ორი ვარიანტი, ან აირჩიო ისევ შერკინება, ან სწრაფად გაათამაშო და შეუტიო მეტოქეს. ამ შემთხვევაში კვლავ შერკინება ირჩიეს ქუთაისლება, ვნახოთ სტაბილურია ეს შერკინება უფრო ძირწავიდნენ. თუმცა ეს დაბრუნება ვერ ნახეს საჯემა და ამიტომ გაათამაშებინეს ეს ბურთი. მოკლედი კარგად შეუტია არსენ მაჩალაძემ. ხო, დაიწყებენ მორკინალები მეტოქის დამუშავებას, ნახოთ მივიდნენ აიღე და მიეწალეზე გადავლენ. ეხა ბექა ვარდანიძე არის ბურთთან, ათამაშა პირველ ხაზელები. მოიპოვეს, მცირე წინსვლა აქვთ არესელებს, აქ უნდა
დაიცალოს ბოჭვის არის ლელოლი, ასეც ხდება. სოფურიშვილი იქვე ათამაშა კვლავ. მორკინალები მოკლე-მოკლე დარტყმებით იუმჯობესებენ. Kuris აღების სურვილი აქვს რა თქმა უნდა ორივე მხარეს ამ შემთხვევაში უფრო არეს ხან პირველ ნახევარში და არ გადაგორებს კი ვერ გადაგორდა ალექსანდრო მამამთავრიშვილი და რა თქმა უნდა ჯარიმა და ჯერჯერობით ხელით დაათამაშებენ არესის მორაგბეები და თუ რამეა მე მგონი კარში დაარტყავენ ამ ჯარიმას ნახოთ ფიზიკურად ძალიან ძლიერი შუახაძი ყავს და ახოს ძალიან ძლიერი გადაცემა და იქ ჯარიმას დაუბრუნებს პაპუნა ჩიქაბერიძე არ გადაგორების გამო მარტივი დასარტყმელი ჯარიმა არის ნამდვილად ეხლა ნახოთ საინტერესოა რომ მოგადაწყვეტილებს ვიღებენ დროც გასული არის ჩემი აზრით 7 კარში უნდა დაარტყან და უკვე მეორე ტაიმში იფიქრონ ლელოს დადებაზე თუმცა არა თევდორაძეს გადააქვს აუტში და ლელოს შეუტევენ ქუთაისლები ნახოთ ეს ტექნიკური წუნი მომენტში 15-იან შეეკნებათ შანსი ქუთაისელებს ლელოს გატანისა. ალთკიფურიშვილი თქვენს ტელეეკრანებზე ნახოთ. მოიგო მაჩალაძემ ბურთი შეიკრა მოლი. დაძრავენ ამ მოსი. დაძრავენ კი ბატონო ნახოთ. ხოთ. არა, ვერ დამიწდა ეს ბურთი, ადგილზეა პაპუნა ჩიქაბერიძე. დავა გიორგი მარგალიტაძე იყო. ზე ჩამ. და პირველი ნახევარი ამით დასრულდა. საკმაოდ კარგი პირველი ნახევარი გქონდა. ჩვენ შევიცვენებთ 10-20 წუთი და ისევ დაგიბრუნდებით დროებით დარჩით ჩვენთან.